გამარტივებული პროცედურები და დაზოგილი დრო უკვე ერთი წელია რაც ახსრულების ეროვნული ბიურო ონლაინ რეჟიმზე გადავიდა. Auction G ბიურო საიტის საშუალებით ყიდის ჩამორთმეულ და დაყადაღებულ ნივთებს. Ახალი სისტემით უკვე 7000-მდე ლოტი გაიყიდა. Auction-ის მშობნით შევიძინე და თუ შეიძლება რომ გავიტანო დღეს. Რამდენიმე მარტივი პროცედურის გავლის შემდეგ თამარ გოგორელიანს ონლაინ აუქციონზე შეძენილი ნივთი ახსრულების ეროვნულ ბიუროში გადასცეს. ინტერნეტში შემთხვევით ნანახი ლეპტოპით მომხმარებელი მისი ფასის გამო დაინტერესდა და შეძენა გადაწყვიტა. ჰქონდა ინფორმაცია მეგობრებისგან და დათვალიერების შემდეგ უკვე სხვადასხვა ნივთების ნახვის შემდეგ მომეწონა ლეპტოპი საკმაოდ მისაღებ ფასად და დავიძე ჩემი ბიჭი გავიმარჯვე. Აუქციონი გასული წლის ოქტომბერში შეიქმნა, როდესაც ახსრულების ეროვნული ბიურო აუქციონზე გაყიდვის ონლაინ რეჟიმზე გადავიდა. ერთი წლის განმავლობაში გაყიდული ნივთების რაოდენობა 7000-ს მიაღწია. Ამ ფორმატის დანერგვამ ძალიან ბევრი პრობლემა მოუხსნა ახსრულების სისტემას და ამავე დროს ძალიან ბევრი რამ გაამარტივა მოქალაქეებისათვის. Დღეს წრე აუქციონში მონაწილეთა პირთა გაიზარდა საგრძნობლად, რაც ყოველთვის უზრუნველყოფს კონკურენციას. Da, ეს კონკურენცია თავად შესაბამისად უზრუნველყოფს მაღალი გაყიდვის ფასს. Შედიხართ საიტზე და როგორც ხედავთ, აქ კატეგორიების მიხედვით წარმოდგენილია სხვადასხვა ლოტები. Ხედავთ ავტოსატრანსპორტო საშუალებებს, თქვათ ავეჯი, აირჩევს თქვენთვის სასურველ კატეგორიას, რომელთაც ხართ, რომლის ყიდვითაც ხართ დაინტერესებული და უკვე გაეცნობით იმ პირობებს, რა პირობებითაც იყიდება ესა თუ ის ნივთი. ქონების ფასი აუქციონის პირველ ეტაპზე საბაზრო ღირებულების ნახევარ შეადგენს. იმ შემთხვევაში თუ ნივთი 10 დღის განმავლობაში არ გაიყიდა, განმეორებითი აუქციონი ინიშნება, სადაც ქონების საბაზრო ღირებულება 0 ლარს შეადგენს. ნულიდან იწყება იმ ნივთების ფასიც, რომლის ღირებულება 5000 ლარზე ნაკლებია. აუქციონის მონაწილე საგარანტიო თანხას საბაზრო ფასის 5% იხდის. ხოლო იმ შემთხვევაში თუ აუქციონზე ვერ გაიმარჯვა, თანხა უკანონფრუნდება. ელექტრონულ აუქციონზე გადასვლა მაჩვენა ის, რომ გაიზარდა მომხმარებელთა რიცხვი, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ ადრე დარბაზში ხალხი ერიდებოდა მოსვლას და უფრო ვიწრისათვის იყო განკუთვნილი აუქციონი, დღეს უკვე ინტერნეტის საშუალებით ჩვენ აუქციონში ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ მსურველს შეუძლია მონაწილეობის მიღება. დაარსებიდან ერთი წლის შემდეგ აუქციონჯის 20000-ზე მეტი მომხმარებელი ხავს. საიტზე ქონების გაყიდვა კერძო პირებსაც შეუძლიათ. ამისთვის განაცხადი მათ ფინანსთა სამინისტროში უნდა შეიტანონ.